მოგესალმებით, მე ვარ კახას უხიტაშვილი, მდგრადი განვითარების რეგიონალური ცენტრის კოორდინატორი. დღეს კიდევ ერთ ონლაინ ვიდეო ლექციას წარმოგიდგენთ კახეთის რეგიონის ტურისტულად მნიშვნელოვანი ადგილების შესახებ და ზოგადად კახეთის რეგიონის ტურისტული ღირებულებების შესახებ. იდეის ინიციატორი და მხარდამჭერი არის DMO Visit კახეთი. დღეს ვართ ძალიან საინტერესო ადგილას კახეთის რეგიონში, თელავის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. ეს არის ადგილი, რომელიც თელაველებისთვის და არა მარტო თელაველებისთვის, არამედ კახეთის მაცხოვრებლებისთვის და ძალიან ბევრი ჩამოსული სტუმრისთვის არის ერთ-ერთი მიემზიდველი ადგილი და ამ ადგილს ქვია სვიანა. სვიანა მდებარეობს სტორის ხეობაში, მდინარე სტვარის ნაპირზე. და ეს არის ერთ-ერთი ძველი ტრადიციული რეკრეაციული ადგილი, რომელიც ზაფხულობით, განსაკუთრებით ზაფხულობით ძალიან პოპულარულია არა მხოლოდ ადგილობრივ მაცხოვრებლებს შორის, არამედ სტუმრებს შორისაც. სვიანა გამოირჩევა თავისი ბუნებრივი პირობებით, ძალიან ცივი წყლით, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქ ბიომრავალფეროვნება მეტნაკლებად არის შემონახული. ასევე მინდა გითხრათ, რომ ერთი მნიშვნელოვანი დამახასიათებელი ნიშანი, რაც გამოარჩევს სხვა ხეობებს კახეთის რეგიონისას, ეს არის ის, რომ აქ არ იცის კვაღო. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია საინტერესო აქ ვიზიტი, თან უფრო მეტი კომფორტიც არის ვინაიდან კვაღოსგან, ასე ვთქვათ, აჩაგრულები არ ვიქნებით ამ ტერიტორიაზე. სვიანას რეკრეაციული ზონა, რომელიც საკმაოდ რამოდენიმე კილომეტრზე მდებარეობს და აქ ძალიან ბევრი სტიქიური, ასე ვთქვათ, რეკრეაციული საქეიფო ადგილებია, რომელიც განსაკუთრებით პოპულარულია ზაფხულში, თუმცა არის ერთი ადგილი, რომელიც ორგანიზაცია სენის მიერ იქნა მოწყობილი 2016 წელს, აქ გაკეთდა ციფერწყლის დასანთები ადგილები, მაგიდების კამები, გადახურული მასასვენებელი ადგილები, ასევე მოეწყო სათონე და სეპტიკური ბიოტუალეტი, ბასმელი წყლის რეზერვუარი. ამ ადგილს ეს ადგილი შემდგომში გადაეცა უკვე ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ ფშავის ქალთა საბჭოს, რომელიც სოციალური საწარმოს სახით მოქმედებს და ცდილობს, რომ მიღებული შემოსავლები მოახმაროს ადგილობრივი გარემოს დაცვითი და არა მარტო გარემოს დაცვითი, მდგრად განვითარებასთან დაკავშირებული საკითხების მოგვარებას თემში. აღნიშნულ სვიანას და მთლიანად სტორის ხეობის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი და უპირატესობა არის ის, რომ სწორედ სტორის ხევის მთელ სიგრძეზე არის თუშეთთან დამაკავშირებელი ერთადერთი საავტომობილო გზა, რომელიც ბათაშორის ივნისიდან ოქტომბრის ბოლომდე არის საკმაოდ დაბატვირთული და ამ სეზონზე ყოველწლიურად 10,000-ობით ადამიანი გადაადგილდება. შესაბამისად, აქ მოწყობილი რეკრეაციული ადგილი ძალიან მნიშვნელოვანია ტურისტებისთვის, არა მარტო შიდა ტურისტებისთვის, არამედ საზღვარგარეთიდან შემოსული ვიზიტორებისთვისაც. ასევე მნიშვნელოვანია ტყეებში რეკრეაციული ზონების მოაწყობა იმ მხრივ, რომ გავითავისოთ, რომ ტყე არ არის მხოლოდ და მხოლოდ საშიში რესურსი, ტყე არ არის მერქნის მასაპოვებელი რესურსი, არამედ ტყეს აქვს სხვა გაცილებით უფრო გრძელვადიანი, გაცილებით უფრო ომგებიანი და გაცილებით ეკომეგობრული ფუნქცია. ეს არის ტურიზმის განვითარება, საბატყეო რეკრეაციული ტურიზმის განვითარება, რომელიც ჭიდროდ არის დაკავშირებული ადგილობრივი მოსახლეობის ეკონომიკური შესაძლებლობების ზრდასთან. ასევე ჭიდროდ არის დაკავშირებული ადგილობრივი ბიომრავალფეროვნების გადარჩენასთან. რაც შეეხება ადგილობრივ მოსახლეობაში სოფლის ტურიზმის განვითარება, აქ ყველაზე ახლო სოფელი არის სოფელი ლეჩური, რომელიც პატარა სოფელია, ასახლებულია ფშავლებით და შესაბამისად უკვე სოფელ ლეჩურში ჩნდება ჩანასახები ტურიზმის განვითარებისა. და უკვე არიან ადამიანები, რომლებიც ინტერესდებიან სამომავლოდ, სამოჯახო საასტუმროების მოწყობით, ისეთი სპეციალობების და ისეთი უნარჩვევების ათვისებით, როგორიც არის დიდობა, მასპინძლობის ხელოვნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ცხენების გაბაქირავება. ჩვენ შევეცდებით, რომ სოფელ ლეჩურში რო ჩავალთ,
გავესაუბროთ ადგილობრივ მოსახლეობას და მათგან მოვისმინოთ თუ რას ფიქრობენ სოფელში ტურიზმის განვითარებაზე. რას ფიქრობენ თქვენად ხეობაში ტურიზმის განვითარებაზე და რა პერსპექტივა არსებობს ამ მიმართულებით ამ ხეობაში და ასევე ამ სოფელში. სტორის ხეობის ბიომრავალფეროვნება არის ძალიან მდიდარი, აქ წარმოდგენილია 400 დაახლოებით 400 სახეობის მცენარე, ასევე მნიშვნელოვანია რომ ასე ვთქვათ პანორამული ღირებულება, ვინაიდან ცოტა ზემოთ უკვე სუბალპებში იშლება ულამაზესი ხედები მთელი კახეთის და უფრო ზემოთ აბანოს უღელტეხილთან უკვე ჩვენ შეგვიძლია გადავხედოთ ჩილო-კავკასიას, ანუ საქართველოს ჩილო-კავკასიას, რომელსაც ქვია თუშეთი, საქართველოს ეს ერთ-ერთი ულამაზესი და უმშვენიერესი ისტორიულ-გეოგრაფიული მხარე. რაც ეხება სოფელ ლეჩურის ადგილობრივი მოსახლეობა ძირითადად არის დასაქმებული სოფლის მეურნეობაში, მეცხოველეობას, მესაქონლეობას მისდევს და შესაბამისად მათი ადგილობრივი კულინარია სწორედ აი ამ რძის პროდუქტებისა და ხორცის პროდუქტების მომზადებას უკავშირდება. და მე ეხლა ჩვენ ვეცდებით რომ ამ საკითხზეც მოვიპოვოთ ინფორმაცია და ბაგიზიაროთ. სოფლის ტურიზმთან დაკავშირებით კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ტურისტებმა გაიზიარონ ასევე არა მხოლოდ უცხოელმა ტურისტებმა, ქართველმა ტურისტებმაც გაიზიარონ ფშაველში ლეჩურში მოსახლე ადამიანების ცხოვრების სტილი, ყოველდღიურობა, მათი სოფლის მეურნეობა, მათი დამოკიდებულება გარემოსთან, დამოკიდებულება ბუნებასთან, მათი ისტორია, მათ მიერ მათ გვანებაში შემორჩენილი ტრადიციული ცოდნა, რომელიც დამიჯერეთ არის ძალიან უნიკალური და ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას იძლევა არა მხოლოდ ფშავლების ისტორიაზე, როგორც ქართველების ერთ-ერთი კუთხისთვის დამახასიათებელი ჯგუფის ისტორიაზე, ასევე თვითონ სოფელ ფშაველზე, მის ისტორიაზე და რაც მთავარია მთლიანად მდინარე სტორის წყალშემკრები აუზის ბიომრავალფეროვნებაზე და საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, იმ ტურისტულ პერსპექტივაზე, რაც აი ამ ხეობას, ამ სოფელს და მიეს კულტურას და მიეს ყოველდღიურობას გააჩნია. პირველ რიგში, რით გამოირჩევა სოფელი ლეჩური აი სხვა სოფლებისაგან? ჩვენი სოფელი სხვა სოფლებისგან გამოირჩევა თავის გეოგრაფიული ადგილმდებარეობით. მოცილებულია მეზობელ სოფლებს 7 კილომეტრით, არის მთიანი, ჰაერი არის სუფთა, ეკოლოგიურად, რა თქმა უნდა, შხამქიმით საქმეებით აქ არაფერი არ იწამლება. არის განვითარებული სოფლის მეურნეობა, მესაქონლეობა, მებოსტნეობა. და თუ რამე გვაქვს საერი და პროდუქტი არის ყველაფერი ნატურალური. ძალიან კარგი. აი ეს ადგილობრივ კულინარიაზე რას გვეტყვით? აი ფშავლებისთვის დამახასიათებელი ადგილობრივი კულინარია ძირითადად განვითარებულია, რა თქმა უნდა, ფშავლები ცხოვრობენ და ფშავლებისთვის დამახასიათებელი უფრო რძის პროდუქტები, ხაჭო, კარაქი, ნატურალური, დამბალი ხაჭო, ხაჭაპური, ხინკალი, ხაჭოსი. ეს ყველაფერი არის ეკოლოგიურად სუფთა. კი, რა თქმა უნდა და პლუს მეფუტკრეობა არის განვითარებული ნატურალური ფაქტი. სოფელში არის მიგრაცია, ხო დიდი? კი, მიგრაცია. და აი რა ტურიზმში ძირითადად აი რა პრობლემებს აწყდებით იმ მხრივ რომ აი ტურისტი არ არის სოფელში, არ შემოდის ტურისტი. არ რჩება უпростоრეთ ესე. არ რჩება, კი, ეს არის გამლელი გზა მთათუშეთისკენ მიმავალი გამლელი გზა და ტურისტი ძირითადად რჩება ერთი ღამით. ან წასვლაში უნდა დაისვენოს, შეისვენოს და ან ჩამოსვლის დროს გაჩერდეს, დაისვენოს და შემდეგ გააგრძელოს გზა. ეს თქვა სოფლის პოპულარობის საკითხიც ხო არ არის, როგორც ტურისტულად მნიშვნელოვანი ადგილი არ არის. სხვათა შორის აი სოფელი როგორც ლეჩური არცად რუკაზე მონიშნული, არც ტურისტულად და არც ისე არ არის მონიშნული. ნაჩვენები არის ფშაველი ომალო დამაკავშირებელი გზა, თვითონ სოფელი ლეჩური. არ ვიცი თავისი სიმცირის გამო, ტურის გამო არსად არ არის და არც იცის ალბათ გზად მიმავალმა ტურისტმა ფშავლის შემდეგ
ომალომდე თუ კიდევ სოფელი შეხვდება. არის ესეთი შემთხვევები, რომ არ იციან. ნეჩურში მოსულმა ტურისტმა სოფელში რა შეიძლება ნახოს, რაც მას დაინტერესებს და აი მისთვის იქნება დაუვიწყარ. რა თქმა უნდა ჩვენი დახვედრა და სტუმართ მოყვარეობა. მეორე მდინარე აქვე ჩამოგვიდის და მდინარეზე გავია. ბუნება, გორები, აი ძალიან ბევრი ადგილი არის ისეთი, რაც უცხოელ ტურისტს არა მარტო სიამოვნე, არა მარტო უცხოელს, რა თქმა უნდა. ისტორიული ძეგლები თუ არის სოფელში და მის შემოგარენში? ისტორიული ძეგლები არის ნანგრევებიღა შემორჩენილი სალოცავების სახით, რომელიც მოწმობს, რომ აქ უძველეს დროიდან ყოფილა დასახლება და იყო დასახლება. და ერთი კითხვა მაქვს. თქვენი როლი, თქვენ როლს როგორ ხედავთ აი სოფელში ტურიზმის განვითარების მიმართულებით? პირადად როგორც სოფლის მოსახლეს, როგორც ქალბატონის როლს. კი, პირადად მეც მაქვს სურვილი, რომ განვითარდეს ტურიზმი, რა თქმა უნდა, ჩვენი სოფლისთვისაც ხარია, პირადად ოჯახი, ჩემი ოჯახისთვისაც, რა თქმა უნდა. კარგი იქნება, გზად მიმავალი ტურისტი შეგვისვენებია, მიგვიღია სახში, გვიმასპინძლია, რა თქმა უნდა, და ძალიან კმაყოფილი დარჩენილა და წასულა. მაგრამ აი ტურიზმის მხრივ რომ განვითარდეს, ცოტა ამას ეკონომიკური უშუალოდ ნეჩურისთვის რომ ჩამოვიდეს ტურისტი მაგას. კი. კარგი იქნება და რა ვიცი, რა უნდა გავაკეთოთ. ალბათ ამაში თავრობის დახმარებაც დაგვჭირდება. გზა გვაქვს გასია, გვაღაზი რომ შემოვიდეს და საოჯახო სასტუმროები განვითარდეს. ალბათ მე უკვე აქცეც შევძლებ ტურისტების მიღებას. და თქვენ სურვილი გააქვთ რომ საოჯახო სასტუმრო გქონდეთ? რა თქმა